სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობა გაზრდილია, ასეთია სამწლიანი მონიტორინგის შედეგები, რომელსაც ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო აქვეყნებს. მესამე სექტორის კვლევის თანახმად, პროგრესია სისტემის გამჭვირვალობის კუთხითაც. კვლევა 2012-2014 წლების პერიოდს მოიცავს. Toki orietas tertmet, orietas tormet lepši masanat lebi, prokuraturis at mimikerzo bulebi chantmen, tres tendencia shets rulia, aquatis gonis zibishes arab, tausa butabeli motronebis, tagma operibus pactabish and cerebulia, progressia systemis gamjula lopis kutritats, vitrulopt tasknashiro merit sasamatu systemashi, polo summits risgamo bashin in dinere process of sasa house, angarishi ahalgus de jurista associatiam, the sartashuris of gamjula lopas akartolons arat guinness. Tu chungausen to sad iho sasamat loretas tertmet. Ra probleme bi arsebobda da shevapasit dghevandel situatsias mashin pirdapir sheizleba itkvas rom zalyan mishlovani pozitivuri tsulebebi ganitsada sasamartlo sistemam rogorc kanondeblobashi kankhortselebuli tsulebebi sakhit aseve chveni monitoringis farglebshi ushalo protsesebze gamoleni pozitivuri tendentsiebit pikrobt rom dghes ukve zalyan didi raodenoba sakmeebisa titon mosarchelis sasargeblot tsqdeba mashinats ki rodesats მეორე მხარეს არის სახელმწიფო შესაბამისად ვფიქრობთ რომ ამ სახელმწიფოს ინტერესი შესაბამისად ვფიქრობთ რომ ეს არის მართლაც დადებითი რამ მონიტორინგის შედეგებს ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლებიც გამოეხმაურნენ დავით დარჩიაშვილი მიიჩნევს რომ სისტემაში მნიშვნელოვანი ფრთხილებები არ განხორციელებულა ერთადერთი სიახლეა რომ კამერის შესვლა შეიძლება მაგრამ ინფორმაციის გამოტანა ადრე შეიძლებოდა და ახლა შეიძლება თუ კამერით არა, ვთქვათ, აუდიო ჩანაწერით, ან ხელით ნაწერით. თბილისის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარე კვლევაში დაფიქსირებული პოზიტიური მაჩვენებლების მიზეზს განმარტავს. მამუკა ახლედიანი ამბობს, რომ მისი კოლეგები ევროპის სასამართლო სტანდარტებით იღებენ გადაწყვეტილებებს. კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებითაც კი ხშირია შემთხვევები, როცა თვითონ მოსამართლეებს, მაგალითად, რაღაც კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით აინტერესებს ევროპის სასამართლოს გადაწყვეტილებები, როგორი მიდგომები აქვს ევროპულ სასამართლოს და ხდება ამ გადაწყვეტილების გაწოლების მოძიება, ქართულად თარგმნან, გაეცნობიან მოსამართლეები და შესაბამისად მათ გადაწყვეტილებაში დასაბუთებულების კითხვით ხდება გამოყენება ამ გადაწყვეტილებების. დამოუკიდებელი სასამართლო სისტემის შექმნის ველდებულება საქართველოს ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებითაც აიღო. თავისუფლების უსაფრთხოებისა და მართლმსაჯულების სფეროში თანამშრომლობისას მხარეები განსაკუთრებულ ყურადღებას გაამახვილებენ კანონის უზენაესობის შემდგომ ხელშეწყობაზე, მათ შორის სასამართლოს დამოუკიდებლობაზე, მართლმსაჯულების ხელმისაწვდომობასა და სამართლიანი სასამართლოს უფლებებზე. არასამთავრობო ორგანიზაციები სასამართლო სისტემის კვლევას ორ ნაწილად ახორციელებენ. სისხლის სამართლის ნაწილს ახალგაზრდა იურისტები, ადმინისტრაციულს კი საერთაშორისო გამჭვირვალობა იკვლევდა.